Ჩვენ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ ток-შოუ ხალხის პოლიტიკას, საქართველო-რუსეთის ურთიერთობაზე საუბარს განვაგრძობთ გადაცემის ამ ბლოკშიც უკვე დისკუსიის ფორმატში. დიმიტრი ცკიტიშვილი, ქართული ოცნება, საღამოშვიდობის ან მოგდანით. მოგესალმებით, შეიძლება. სალომე სამადაშვილი, ნაციონალური მოძრაობა. საღამოშვიდობის. Patron Dimitri, მე პირველ ბლოკში პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი მყავდა სტუმრად. Practiculat არის მცდელობა რომ შეიქმნას რაღაც ახალი ფორმატი გარდა იმისა რაც უკვე არსებობს ჟენევისა და აბაშიძე კარასინის ფორმატისა. Ფორმალურად ალბათ ეს ნელი წარმოსადგენია, მაგრამ არაფორმალურად ეს შეხვედრები გაგრძელდება პერმანენტულად როგორც პატრიოტთა ალიანსი ამბობს. Ხედავ თუ არა ამაში რაიმე განსაკუთრებულ საფრთხეს საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ? Ეს მათი უფლებაა, პირველ რიგში მათ აქვს ეს პოლიტიკური არჩევანი, შეუძლიათ ამ მიმართულებით განავითარონ თავის საქმეებს, თუმცა მთავარი ამ შემთხვევაში და სახელმწიფო პოლიტიკა ყალიბდება ხელისუფლების მიერ. ხელისუფლება ამ ეტაპზე ნამდვილად არ თვლის, რომ დამატებითი, თქვა, ფორმატებია საჭირო, იქიდან გამომდინარე, არსებული ფორმატების შედეგად ჩვენ არ გვაქვს ის იმპულსები, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ გავაფართოვოთ ჩვენ ურთიერთობა რუსეთთან. Ამ ეტაპზე ეს არის მოცემულობა, შემდგომზე სიტუაცია გვაჭირს. Არ ფიქრობთ, რომ რაღაც ხდება თქვენი გვერდის ავლით? Ეს ჩვენი ამ შემთხვევაში პრობლემა ნაკლებად არის, ეს არის მათი უფლება, მათ ამ გარკვეული ლეგიტიმაცია საარჩევნო კუთხით მიღებული აქვს საზოგადოების გარკვეული ნაწილიდან, მათ აქვთ უფლება გადაწყვიტონ ისეთი პოლიტიკა განახორციელონ თავისი პარტიული, როგორც თვითონ ჩათვლიან საჭიროდ. ჩვენი უფლებაა, რომ ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკა განახორციელოთ ისე, როგორც ჩვენი მანდატი არის მოცემული ჩვენი არჩევნებში გამარჯვების შედეგად, ანუ იმ პროგრამის და იმ მოცემულობის მიხედვით, რომელიც ჩვენ წინასაარჩევნო შეგვიძლია. მაგრამ თუ იქნება რაღაც საკითხები, რომელზეც მე მიწევს ხა წინა ბლოკის ასე ვთქვა დისკუსიის აქ გადმოტანა, საკითხები, რომელზეც რუსეთი იტყვის შექმნის შთაბეჭდილებას, რომ მე მაქვს პირდაპირი დიალოგი საქართველოსთან, ქართველ ხალხთან, მის რაღაც ნაწილთან და მე არ ვაპირებ თქვათ რაღაც თემები განვიხილო სხვა ფორმატებში. ასეთ შემთხვევაში გასაგები შესაძლებელია მაგასაც კონდეს არსებობის უფლება, თუმცა მე ფიქრობ, რომ ოპოზიციასთან, მით უმეტეს ისეთ ოპოზიციურ პარტიას, რომელსაც მხოლოდ 5% აქვს საქართველოს პარლამენტში წარმოადგენენ, მხოლოდ ერთი პატარა ფრაქციით, მასთან რამე კონკრეტულზე საუბარი ძალიან წარმოუდგენელია. მათ ეს სურვილი აქვს კიდევ ერთხელ სიტყვის თუ გამოხატვის თავისუფლება, პარტიას პოლიტიკური არჩევანის თავისუფლება აქვს, მათ ეს გადაწყვიტეს, თუმცა აბსოლუტურად არ ვეთანხმები და უბრალოდ ჩვენ ვერ დავაძალებთ, რომ შეუშავოთ მაგას. ქალბატონ სალმე, აი თქვენ რა ჭრილში განიხილავთ ამ საკითხს, თუნდაც ამ კონკრეტულ ვიზიტს, რომელიც კიდევ იქნება მომავალში, როგორც ჩანს. მადლობთ შეკითხვისთვის, მივესალმები სტუდიის მსმენელებს და ასევე მაყურებელს. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ აი ეს ილუზია, რომ საქართველოს შეუძლია პირდაპირ ესაუბროს რუსეთს და ამ გზით რაღაცა პრობლემები მოაგვაროს, შექმნა თვითონ ქართულმა უცნებამ და უკვე მეხუთე წელია ეს ილუზია გრძელდება და ამის შედეგებს ჩვენ ვხედავთ. ამის შედეგი არის სწორედ ის, რომ საერთაშორისო დღესწესრიგში ჩვენი ოკუპაციის თემა აღარ არის საერთოდ და სულ უფრო და უფრო ნაკლები ბერკეტი აქვს საქართველოს რუსეთზე პოლიტიკური ზეგავლენის მოხდენის და ეს არის პირდაპირი შედეგი სწორედ ქართული ოცნების მიერ შექმნილი ილუზიის, რომ მათ შეუძლიათ პირდაპირ ესაუბრონ კარასინი აბაშიძის ფორმატში. სწორედ კარასინი აბაშიძის ფორმატში ჩვენ გვახსოვს არაერთხელ, როდესაც მორიგჯერზე გადმოწია რუსეთმა საზღვარი ბატონი აბაშიძე გამოსული კარასინის შეხვედრიდან გვიმტკიცებდა, რომ კარასინი მას დაპირდა, რომ ეს აღარ განმეორდებოდა. ქართულმა ოცნებამ ისიც კი არ, ასე ვთქვათ, იმდენათაც კი არ შეწუხთა, რომ ერთხელ მაინც გაეუქმებინათ ეს შეხვედრები საპასუხოდ იმისი, რომ რუსეთი ღია და აშკარა ანექსიას აწარმოებს ჩვენი ტერიტორიების, აღარ მაქვს საუბარი მცოცავ ოკუპაციაზე. და ეხლა ჩვენთვის და საზოგადოებისთვის თვალში ნაცრის შეყრა, რომ პატრიოტთა ალიანსი საერთოდ რაიმე განსხვავებული მოთამაშე არის ქართული ოცნებისგან, არის ძალიან სასაცილო, იმიტომ რომ პატრიოტთა ალიანსი არის იგივე პოლიტიკური პროექტის ნაწილი, რომელსაც წარმოადგენს ქართული ოცნება. ეს არის უბრალოდ რადიკალური ქრთა ქართული ოცნების და სწორედ მათგან შექმნილი აქვს ქართული ოცნება საფრთხობელა, რომ თვითონ საკუთარი თავი წარმოადგინოს კონსტრუქციულ და რაღაც ცენტრისტულ პოლიტიკურ ძალად. მე მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ პატრიოტთა ალიანსი დღეს პარლამენტში წარმოდგენილია სწორედ ქართული ოცნების პირდაპირი ხელშეწყობით. მათ წინა საარჩევნო პერიოდში იგივე სუსი, რომელიც დაზდევდა და აციოკებდა და ასე ვთქვათ პროევროპულ და პროდასავლურ ოპოზიციას, ხელს უწყობდა ყველანაირად, რომ საკუთარი პოლიტიკური საქმიანობა ეწარმოებინათ. ქართული ოცნება
არანაირად არ უშლის ხალს რუსული პოლიტიკა, რუსული ფულის შემოდინებას და რუსეთთან პირდაპირ კავშირების მქონე, ასე ვთქვათ, მსგავსი პატრიოტთა ალიანსის მსგავსი პოლიტიკური ძალების გაძლიერებას ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად მე არ განვიხილავ პატრიოტთა ალიანსს. Თქვენ ფიქრობთ, რომ ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი იყო ეს ვიზიტიც? Მე ვფიქრობ, რომ ეს არის ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ქართული ოცნება თამაშობს ორ ფრონტზე. პატრიოტთა ალიანსი არის მათი რადიკალური ფრთა და თვითონ წარმოაჩენენ თავს როგორც ცენტრისტული, ასე ვთქვათ, უფრო რაციონალური მოთამაშე. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ პატრიოტთა ალიანსი რასაკეთებს, ეს არის ცალკე პრობლემა. მთავარი პრობლემა ის არის, რასაკეთებს ქართული ოცნება, ანუ ის პოლიტიკური გუნდი, რომელიც დღეს ამ ქვეყანას წარმოადგენს საერთაშორისო ასპარესზე, ის პოლიტიკური გუნდი, რომელიც წარმართავს ამ ქვეყნის თავდაცვის პოლიტიკას, რომელიც წარმართავს ჩვენს პოლიტიკას ოკუპაციის, ასე ვთქვათ, ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. ჩვენ ხედავთ, რომ იმის ნაცვლად, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები და ხელისუფლება თავად უწყობდეს ხალხს იმას, რომ საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, გაძლიერდეს მუხტი იმის, რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი ტერიტორიები, გავაპროტესტოთ ცოცავი ოკუპაცია, დავიცვათ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ტერიტორიები, ამის ნაცვლად ქართული ოცნების წარმომადგენლები შეურაცხყოფო განცხადებებს აკეთებენ იმ აქციასთან დაკავშირებით, რომელიც გაიმართა ბერშვეთში. ისინი აწვდიდნენ, მე სამწუხაროდ ეს შევიტყვე დიპლომატებისგან, რომლებიც მირეკავდნენ და მეკითხებოდნენ, მართალია თუ არა, რომ პროტესტანტები გეგმავენ პროვოკაციას, იმიტომ რომ ამ ინფორმაციას აწვდიდა საერთაშორისო თანამეგობრობა, სწორედ ის ხელისუფლება, რომელსაც დღეს ბატონი დიმიტრი წარმოადგენს ამ სტუდიაში, ბერშვეთის აქციასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ სწორედ ამ ინფორმაციას აწვდნენ პირად საუბრებში ხელისუფლების წარმომადგენლები დიპლომატებს. მაგრამ საბედნიეროდ ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეებისთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ჩვენი ქვეყნის ოკუპაციის თემა. ჩვენ ვიხილეთ ამერიკის ელჩი, რომელიც ქართველებთან ერთად აპროტესტებდა მცოცავ ოკუპაციას, მაშინ როდესაც ბატონი სესიაშვილი, თქვენი თანაგუნდელი, გამოდიოდა და დასცინოდა და შეურაცხყოფას აყენებდა. მიცეთ ბატონ დიმიტრის გამოხმაურების საშუალება თუ არ შემაზე ხო, რომელ ერთს უპასუხო, პრინციპში პრაქტიკულად კონსპირაციული თეორია დაიხატა დღეს იმისი, რომ რაღაცა ვთქვათ, თამაშის რაღაც ესეთი მოთამაშები არის, რომელსაც რაღაცები მართავენ და რაღაცა დიდი კონსპირაცია. ეს ცოტათი არ იყოს მაგონებს იმ პერიოდს, როდესაც თქვენ თვითონ ქმნიდით ოპოზიცია, თქვენ თვითონ ქმნიდით ხელისუფლებას, რაღაც გათამაშებული ჰქონდათ როლები და ასე. ანუ ამაზე სერიოზული კომენტარი ნამდვილად არ შეიძლება. რაც შეეხება ჩვენს პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში, თავიდანვე იყო განცხადებული, რომ საქართველოს პოლიტიკა ამ მიმართულებით, ოკუპაციასთან დაკავშირებით, დეოკუპაციასთან დაკავშირებით, იქნება ძალიან პრაგმატული. და რას გულისხმობს ეს პრაგმატული პოლიტიკა? პრაგმატული პოლიტიკა გულისხმობს ტემპერატურის დაწევას მაქსიმალურად, იმის გათვალისწინებით, რომ განვითარდეს დასავლეთთან ურთიერთობები, ინტეგრაციის მიმართულება, როგორც ნატოს მიმართულებით, ასე ევროკავშირის მიმართულებით, ჩვენს პარტნიორ სტრატეგიულ პარტნიორებთან, მოხდეს მაქსიმალური დეესკალაცია სიტუაციის და ვეცადოთ, რომ ასე ვთქვათ, მოლაპარაკების ფორმატში შემოვიყვანოთ რუსეთი იმისათვის, რომ მოახდინოთ ძალიან დაბლახომ არ დაიწია ამ ფორმატმა, იმიტომ რომ ამ თამასამ, იმიტომ რომ სულ ეს არის თქვენ მიმართ საყვედური, რომ საქართველოს გაქრა საერთაშორისო დღის წესრიგიდან. ლიდერები ხვდებიან ლაპარაკ გობენ უკრაინაზე და არავინ არ ახსენებს საქართველოს. საქართველოს ნამდვილად არ გაქრა საერთაშორისო რადარები და უბრალოდ მან ის, თქვათ, ის მდგომარეობა შეიცვალა, რომელიც აქამდე ჰქონდა. თუ ჩვენ აქამდე საქმე ჰქონდა ცხელ კონფლიქტთან, დღეს ეს ცხელი კონფლიქტი არ არის და ზუსტად რომ ჩვენი მეცადინეობა, ჩვენი პოლიტიკის დამსახურება ისე, რომ ეს კონფლიქტი არ გახდეს ცხელი, ისე, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქვეყანაში არსებული სტაბილურობის, ეკონომიკური განვითარებისთვის, მშვიდობისთვის, იმ რეგიონებთან ურთიერთობის, სამშვიდობო პოლიტიკის განხორციელებისთვის და აი ამისთვის ჭირდება ზუსტად ის, რომ როგორც საერთაშორისო თეორიებში არის თუნდაც აღწერილი, ის რომ თუ მოლაპარაკების მაგიდაზე არის შენი ოპონენტი, შესაბამისად ომის და საფრთხის განახლების ალბათობა არის უფრო დაბალი. ზუსტად აი ამ კონკრეტულ ძალიან თეორიულადაც პრაქტიკულადაც გამართულ პოლიტიკურ პროცესზე არის, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად დაუშვებია, ბუნებრივია, ეს არის კონფლიქტი, ეს არის ოკუპირებული ტერიტორია, ეს არის მათ მიერ აღიარებული ტერიტორია, რომელიც მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, მაგრამ ის ხომ არ მოხდება, ბატონ დიმიტრი, რომ იმდენად დაშოშმინდება მოწინააღმდეგე კი არა, საერთოდ თემა რომ ის არ შეაწუხებს ჩვენ დასავლელ პარტნიორებს იმგვარად, რომ მუდმივად ყურადღებას ეცემს. არ ისე დასაშვენებელია ჩვენ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ურთიერთობა ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. ჩვენი საგარეო, ჩვენი პოლიტიკის ეს ნაწილი და ყველა სხვა დანარჩენი არის ძალიან ინტენსიურ კომუნიკაციაში შეთანხმებული ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. მათ მიერ არის ეს ხარდაჭერა და მათ მიერ მოწონებული ის, რომ ჩვენ მოახერხეთ და მეორე ცეცხლის ხაზზე არ გავხსენით მაშინ, როდესაც უკრაინაში დაიძაბა სიტუაცია და მივეცით საშუალება მსოფლიოს და მათ შორის ევროპის ქვეყნებს, რომ მაქსიმალური კონცენტრაცია
insamși două procese tuiți ză gama chilebă. Tumța, odlu regim și sacartul saghet și ganihileba, ganihileba de gaz, am izdalem pe urmă galiti ar să usă sicneva sarte și o rezoluție, besicneva gans HDB, besicneva saca în dublu acte, vreomeți America și Ertovo State, ori ze dize de mii, romuți, concretul a dat picții de ocupație, rog, saca în dublu norma, romuța zahier, sa America și Ertovo State, dar avea la scoacă, în romuți, am zahier, uscuitați da pina, zalem nici nu ani, mi se vor romuți, ar și ele vor ar da mine, hot meore, romuți, ehla, uzunul, insirebuleare, America este nate smier, rusetis, kmedebebi, sapidis piro, asta pe targmani, arunți, mai rău, șemac au ebele, kmedebebi, saca în dublu acte, romuți, ahal geopoliticul, hedua sa galbe, sa America, America și Ertovo State, da, maci, maci, saca tu, are mocodi, rog, ertet, nici nu în certi, romuți, saca tu, America și Ertovo State, saca tu, politică, zrunas, mudivat, te și este, da, finansus, is procese, romuți, ce uscoți, am regiuni și stabilizare, ganutare, Dimitrim Chamuak Alibara, Shimd Gomareops, Heli Suplebis, Sagareo Politici Sars, Rusetan Daka Shirebi. Ai sada, Sam, Musazreba Sustin Sagareo Politici Sars, Sari Capitulenturi Politica, Romelis Kartuma Utsnebam, Daic Omașin, Rodusat Movida, Heli Suplebis, Gans Hadebebit, Rodusat Sakutar Kweganas, Tweni Politicuri, Asurkot, Baton Patroni, Baton Bizina Ivanishuli, Sakutar Sakhantipos, Adana Shaulebda, Uriata Suatlisom, Shes, Kolas Gorsos, Da Ara Ertit, Kweni Tana Gun. Deli mudmiva tamas ime Europa. Sa ro, cu ani sa gara politica aric apit ulanduri, dar ce e ceva conflicte sitsives da sitshales. Bato ne Dimitri, vistui sari es conflicte gaginuli. Im ecusa sami adamieni spet romelic gaitat sa cu ani teritoria bidan gasulit lismanzilze. Vistui sari gaginuli, goga ot hozoria spet si hoes conflicte gaginuli, cu ani tu stuari gaginuli, mi dar comportul a zihar, tak utar se tu cat savardil și parlamenti. Adit da kithat sa zgruspira gam copi. Hazis, da, ocupația Hazis, mim de baritorie, da, magalitat, da, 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 Amati politica, cartul este nemțesc politica, are rar. Nu bismeri, sakit, hiromel, sari, gama, riziane, beli, rusetis, tuis, unda, asert, cuat, muihsnas, trist, asrechi, da, nimic, oroc, un guaxos, bat, oni, Ivanișulis, ki, da, verti, da, gueta, ros, sakartul, arunda, igos, ganhet, ki, lebisvașli, da, sartul, sakartul, zi, aravina, da, sau, brobdes. Rusetis, tuis, gama, riziane, beli, aris, vela, peri, rasat, sorat, vagat, cuan, cuani, sakam, ci postuis, da, cuani, halkes, tuis, imit, oroc, rusetis, tuis, gama, riziane, beli. Arcerti, concret, uli, heli, supleba, Am coanași da arți mețați suitcoi. Euroatlanticuri integrația are. Rusetis tu ca magzia nebelia, suverenul de democrateului sahamți po ar să băba am coane. Ai concretul și cu amide dar disuatiți trom es aseigo, Rodesați orietați luațălis. Omi mohta, și am decrodesat, dai do Sarkozy Medvedev, secretul de bulie, Helsinki Ruleva, mașem de ce nu mi-o tredaudit, am tot sau ocupația, rugur ca partovda sau ocupația Hazi, rugur ca modiuda es zoli, mudmiva, te es gagzelda, am heli suplebis, pirobepsic, mă interesează, rodisat, oveli concretul e aseti pacti mohteba, rodisat, gaita, cebene, adamienem, srața, hlac, poloperiocic, mohta. Ra unda gage, to sa kartvelu s-a lisit. Baho, zalian șețop, irul rikșic, șoan unda guesma desro, dia, horieta, sruacli, cecli, șețop, des, helșec rulebis, orim, tavari, piroba, dremde, arsul de baho, es piroli piroba, es iro status quo ante pozicie, se dabruneva, ruseti, jaris, rats armom, tara dremde, da pirikit, martali, hartro, țin moice, ocupația, da meuri, aseve, zalian nișnolovani piroba, romelis arșes rulebu, esaris, eurocaușiris, sadam gurablu, misis, mandatis, ganhorțieleba. Vomul sa cesit, unde șezul se ocupire bult teritoriul și șezul de icat mușaoba. Realul at kvela piroba romelis ruset mesakutar tauzi aigo, irueva, da mașin rodusat sruliat șeițuala saertașorisul contexti, orietas ruatlis mere, imitor orietas ruatels, ჩვენ სხვათაშორის მაშინ როდესაც ვაფრთხილებდით ევროპელებს რომ თუ თქვენ არ შემოიღებთ ძალიან კაცრ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ თქვენ უნდა იცოდეთ რომ შემდეგი იქნება უკრაინა და ყირიმი იქნება შემდეგი ოკუპაციის ასე ვთქვათ საგანი რუსეთის მხრიდან მაშინ ეს კოშმარშიც კი არ დაესიზმრებოდეთ ევროპელებს
ამის შემდგომ მოხდა ძალიან სერიოზული ცვლილება საერთაშორისო ასპარესზე. Დღეს საქართველო აღარ არის ერთადერთი რეგიონი ქვეყანაში, რომელსაც ოკუპირებული ტერიტორიები აქვს. Როდესაც წარმოიქმნა უკრაინის პრობლემა, საქართველოს ხელისუფლებას მაშინვე უნდა მოეხერხებინა ის, რომ აი ამ კონტექსტში, როდესაც სანქციები შემუშავდა რუსეთის წინააღმდეგ, მხოლოდ უკრაინაზე კი არ ყოფილიყო საუბარი, არამედ საქართველოს თემაც გაცოცხლებულიყო და შესულიყო საერთაშორისო დღის წესრიგში, რომ რუსეთს ცოდნოდა, რომ ფასი, რომელსაც ის პოლიტიკურად გადაიხდის, იმასთან დაკავშირებით, თუ რას აკეთებს საქართველოში, იქნება ძალიან მაღალი. Ამის ნაცვლად ქართული ოცნების პირობებში ჩვენ ხედავთ, რომ უკრაინასთან საერთოდ დღეს პრეზიდენტი პოროშენკო ჩამოვიდა ვიზიტით და ეს არის პირველი, შეიძლება ითქვას, უმაღლესი დონის კონტაქტი გასული 5 წლის მანძილზე უკრაინის ხელისუფლებასთან და მოახერხა ის ქართულმა ოცნებამ, რომ უკრაინის პრობლემატიკა თითქოს საერთოდ ცალკე პრობლემაა, საქართველოს თითქოს რუსეთთან არა აქვს ოკუპაციის თემა და რაღაცა სხვა სახელმწიფოზეა საუბარი და 5 წელიწადია რაღაცა უაზრო, სრულიად უშედეგო ფორმატებით ქმნის ილუზიას საერთაშორისო ასპარეზზე, რომ ესე იგი თითქოს შეუძლია პირდაპირ მოაგვაროს ურთიერთობები. რა თქმა უნდა, ეს შანსი ხელი და გაშვებული იქნა, იმიტომ რომ გასული 5 წლის მანძილზე მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნო, სრულიად შეიცვალა საერთაშორისო კონტექსტი და დღის წესრიგი. და ის წარმატებები, რაზეც ბატონი დიმიტრი საუბრობს, ახლა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ჩვენ ინფორმაციულ ვაკუუმში არ ვცხოვრობთ და ამერიკის კონგრესმა რა ღონისძიებებიც გაატარეს საკუთარი ინიციატივით, თქვენი ლობირების შედეგად კი არა. და ამის სახელად ერთი ევროპული სახელმწიფო, რომელმაც გასული 5 წლის მანძილზე აღიარა ოკუპაციის თემა, და ამის სახელად ერთი დიპლომატიური მცდელობა, რომელიც თქვენ გაატარეთ რომელიმე ევროპულ სახელმწიფოში იმისთვის, რომ ჩვენი ტერიტორიების ოკუპირებული სტატუსის აღიარება მოხდეს. კარგი, მოდი ბატონ დიმიტრისაც მიეცეთ შესაძლებლობა. ბატონ დიმიტრი, გაშვებული შანსი უკრაინის ფაქტორი ახსენა თქვენ მოგონებით. გაშვებული შანსი, ეს არის თავიდან აცილებული პროვოკაციები, უბრალოდ არ ჩაყოლა პროვოკაციებში ის, რაც დაემართა წინა ხელისუფლებას. Ზუსტად იმ მიდგომების გამო, რომელიც ქალბატონი სალომე დღეს საუბრობს, ის თქვა ემოციურ ფონზე გაკეთებული გადაწყვეტილება, რომელიც შერეულია, შეზავებულია ძალიან მწვავე პოპულიზმი. ამ ამაზე ვსაუბრობ, რომ საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებთ, ისევ საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებთ დღესაც. Და სწორედ ამიტომ ვარ ჩვენი მდგომარეობაში, რომელიც ეს თქვა ორხმაში არ მინდა საუბარი, ამიტომ ვფიქრობ, რომ რაღაცა მე დაგეთმოთ. ეს არის ეხლა რასაც საუბრობ და ისაუბრეთ, კარგია, საზოგადოება მინდა. გისმენთ, გისმენთ ბატონ დიმიტრი, დიახ. Ზუსტად იმაში მდგომარეობს ჩვენი პოლიტიკის წარმატება, რომ წლების განმავლობაში, რომელიც წინა ხელისუფლების განმავლობაში მიმდინარეობდა, იყო რაღაც პოპულიზმის ცდელობის შეფუთვა იმ საკითხების, იმისთვის, რომ რუსეთის პროვოკაციებზე აყოლას რაღაცა შესაბამისი პასუხები ჩაგვედგა, მოხდარიყო გარკვეული მილიტარიზაცია რეგიონში და საბოლოო ჯამში რასაც ადანაშაულებს ჩვენი ხელისუფლება, ყოველთვის წინა ხელისუფლებას, არის ის, რომ ჩვენ ვერ მათ ვერ აირიდეს, რომ თქვათ უკრაინასთან ომის დროს ჩვენ ორი ფრონტი გაგვეცდა. მათ დაწარმატება ქონდა. დავაზუსტებ ამ საკითხს. ლაპარაკია იმაზე, როდესაც უკრაინის გამო რუსეთის ფედერაციას დაუწესდა გარკვეული სანქციები საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. ჩვენი საკითხი უკრაინასთან, ასე ვთქვათ, პაკეტში არ განიხილება. ჩვენ გამო არ არის ასეთი აქტიურობა. მოდით ახლა ვაკეთებთ იმას, რომ ეს ყველაფერი საქართველოში, მაშინ როდესაც საქართველოში იყო კონფლიქტი, როდესაც რუსეთის ჯარები შემოიჭრნენ საქართველოს ტერიტორიაზე, მათ შორის ფოჩის და გორშის, არა მარტო იმ ტერიტორიაზე, რომელიც ახლა არის ოკუპირებული, მაშინ საერთაშორისო თანამეგობრობა არ მოახდინა ეს. და მაშინ ეს იყო გამოდინარე იქიდან, რომ მაშინ აფრთხილებდა, ზუსტად რომ აფრთხილებდა ევროპული საზოგადოება, აფრთხილებდა რომ ამ პროვოკაციას აყვა სამყარო პროვოკაციას. ეს მდგომარეობით ესეა, რომ ჩვენ თუ აუყვებით ისო პროვოკაციას გავლით იმის, რომ საშუალება ხო რომ ფაქტში საუბრობთ. არა, ყვილებს როდესაც ესაუბრებთ საზოგადოებას და თუ არ ხართ ინფორმირებული. ანუ თქვენ ამბობთ, რომ 2008 წელს იგივე რეაქცია არ ქონია, რაც მომზადებული იყო. მე მინდა ბატონ დიმიტრის პასუხებიც მოვისმინო. ანუ თქვენ ამბობთ, რომ 2008 წელს არ ყოფილა ისეთი რეაქცია, როგორიც უკრაინაში. საერთაშორისო თანამეგობრობა სამწუხაროდ ის რეაქცია არ ქონდა, ისეთი სანქციები არ დაუწესა, როგორიც უკრაინაში. მაგრამ როდესაც უკრაინის საკითხი დადგა და ამის გამო სანქციების დაწესების საკითხი დადგა, რატომ არ არის ამ თემაში საკითხი? ამაში ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ ის საკითხი ცალკე განიხილებოდა, ცალკე პროცესი დაიწყო, რომელზეც იყო სხვა დინამიკა ქონდა. შესაბამისად, ის პროცესი როდის დააწესა სანქციები? არა, მაინტერესებს უკრაინაზე როდის დააწესა სანქციები ევროკავშირმა თუ გახსოვთ? გაიხსენეთ. როდის? მაგრამ ის რომ დღესაც ჩვენ უნდა მოახდინოთ გარკვეული მენტალიზაცია, უნდა გავაძლიეროთ უსაფრთხოების ზომები იმ რეგიონში. თუმცა
ist gamoțilebă romelis matea ar nahos imnas ro am am vtkat militarizatsia am regionshi tundat politsiuri jarebis gazlieba da politsiuri tsarmadgomis gazlieba shesadula kide ertkhal sheguqanos im tamashi romelsats rusetik ktavasot is tamashi romels mas unda imisis ro moaktinos kveqnis destabilizatsia da sheushaos chven zirtad amotsanebs kheli matchori sakartveloshi sapkhebis tavidan aridebas usapko kveqnis shenoblobas natoshi gatavgeneba da eurokavshishi shegizlia es ari tavari amotsanebi romels ametapze ari chontvis zalem mishnolo sheushis politika ra sheushlis khels აი ძალიან ახლოს არიან მაგისტრალთან, ხო? ძალიან ახლოს. რა შეუშლის ხელს რუსეთის ფედერაციას, რომ გადაკვეთოს ეს მაგისტრალი საერთოდ? ერთადერთი რაც შეიძლება, რა მას შეიძლება შეუშაოს, ეს არის ძალიან კონსოლიდირებული საერთაშორისო პოზიცია, რომელზეც ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს ქართული ოცნება. დამერწმუნეთ, ჩვენ არ შეიძლება ცალკე განვიხილოთ თითოეული გადმოწეული მონაკვეთი მარტო იმიტომ, რომ ეს არის იმ, ასე ვთქვათ, იმ რეალობის შემადგენელი ნაწილი. არა, ეს არის იმ შემადგენელი ნაწილი, რასაც ქვია ოკუპაცია. ოკუპაცია არ არის ერთჯერადი მომხდარი ფაქტი. ოკუპაციის რეჟიმში ვცხოვრობთ ჩვენ, არა მარტო ეხლა 2008 წლიდან, არამედ 80-იანი წლები, უფრო სწორედ, უფრო მეტის, მაშინ როდესაც ოკუპაცია მოხდა საქართველოს მთელი ტერიტორიაზე. Mere mohta damoukidebo anu is fasi romsats chven vikhte chven damoukidebobis jerjerobit aris es territoriebi da me darsmonebo rogorc sakartvelom miagtsia tavish damoukidebo is am territoriebis reintegratsias moagtsia da amashidebo dro aris tu ara es fakti rom ukrainis sakitshi ar sheizleba amaze visaubro dges chven unda gavtset iseti pasukhi ro chven ase vtkva emotsia chven daukmaqopilot mara sakartvelos territorium tslianobs kide upro meti sapsxe sheukhna da kide upro didi sapsxis khves davaqenlo teli kveqnis usapsxoeba imis rom ar moishava sakhetsi is rom ukrainis sakitshi upro da რიმის საკითხი უფრო აქტიურად დგას ვიდრე ცხინვალის რეგიონისა და აფხაზეთის საკითხი საერთაშორისო საზოგადოებისთვის დღეს. ეს ობიექტური რეალობა და ამას ვერანაირად ვერ შეცვლიდა საქართველოს ხელისუფლების მცდელობები. მე დარწმუნებული ვარ, ამის შეცვლა შეუძლებელი იყო, მარტო იმიტომ, რომ ის პოლიტიკურ მოცემულობა, რომელშიც იმ პერიოდში 2014 წელს იმყოფებოდა უკრაინა და რუსეთი, იმ მომენტში საქართველოს იქ მიმ არ იქნებოდა სწორი, მით უმეტეს არ შეიძლებოდა დაძაბულობის კერების შექმნა საქართველოს ტერიტორიაზე, იმისთვის რომ ის, რასაც მივახციეთ ჩვენ ამ წლების განმავლობაში 90-იან წლებიდან დღემდე მოყოლებული საქართველო არის ერთ-ერთი უსაფრთხო, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო განვითარებადი ქვეყანა, რომელიც ძალიან სამაგალითოა მთლიან რეგიონში, აი ამის მოშლა მოხდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ ბევრ შეიძლება ეგონოს, რომ დიპლომატიური დიალოგისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიპლომატიური დიალოგის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მათ შორის სანიმუშო მაგალითი იმისთვის, როგორი კონსტრუქციულია. მიუხედავად იმისა, რომ საპასუხო კონსტრუქციულობა რუსეთიდან არ მოდის, მაგრამ თელმა მსოფლიომ დღეს უკვე იცის და აღარავინ საქართველოს არ აკრიტიკებს იმაში, რომ საქართველო არის მოლაპარაკებების მზად, დგამს ნაბიჯებს მშვიდობისთვის, არის მშვიდობისკენ ორიენტირებული. სამწუხაროდ ესეთი კონსოლიდირებული აზრი არის 2012 წლამდე. Იყო ძალიან ბევრი პოლიტიკოსი, საერთოდ ევროპელი პოლიტიკოსი, რომელიც აკრიტიკებდა საქართველოს ხელისუფლებას, მათ შორის გერმანიის დღევანდელი საგარეო საქმეთა დღევანდელი პრეზიდენტი, რომელიც მაშინ საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, ცალსახად ამბობდა, რომ საქართველოს აკრიტიკებდა. დამახსენს დაგიწუნებთ ახლა თქვენი ოპონენტი მე. რა თქმა უნდა, არ ვიცი, რომ მაგის აღიარება არ უნდა, დასესტომები იქნება, მოდინარე რუსეთიდან, რომელიც მიდიოდა, რომელიც ასაუკუნეების განმავლობაში მიდიოდა, ვერ აიჩილეს თავი. ამაზეა პრაგმატული პოლიტიკის ძაფვა და არა ემოციური პოლიტიკა. მკაცრავად ბატონო დიმიტრი, დამახინჯებული ისტორიული ფაქტებით ნუ მოდიხართ სასაუბროთ, იმიტომ რომ ახალგაზრდები გვისმენენ, რომლებმაც საკუთარი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ვალტერ შტაინმაიერის განცხადებები 2008 წლებში, რომელიც გაკრიტიკებდა თქვენ არასწორი მიგონი ზოლა ჩამოგიტანა სამშვიდობო რუკა და თქვენ არ დათანხმდებით, იმიტომ რო იგეგმებოდა ბუხარესტის სამიტი და რუსეთის ამოცანა იყო ბუხარესტის სამიტზე. ბუხარესტის სამიტის შემდეგ შეეშალა ხელი იმ განცხადების შესრულებისთვის, რაც ჩაიწერა ბუხარესტის სამიტის შესაბამის დოკუმენტში, რომ საქართველო გახდებოდა ნატოს წევრი. 2008 წელს რუსეთი დაესხა საქართველოს თავზე იმისთვის, რომ შეეჩერებინა ამ ქვეყნის ნატოში ინტეგრაცია. და თქვენ იმის მაგერად რო აგეცილებინათ ეს თავდასხმა, გადახვიდეთ ასევე შეხვედრით კონფლიქტში. და რა მოვიგე, დავკარგეთ იმაზე მეტი ტერიტორია, ვიდრე ამ წლების განმავლობაში გარდაქმნილია. იმ პოლიტიკოსების პოზიციას, რომელიც ასევე ძალიან აქტიურად ხალხს უშლის ამ უშლიდა და არ იზიარებს იმას, რომ საქართველო ნატოს წევრი სახელმწიფო უნდა გახდეს, თქვენ მხოლოდ თვით ლუსტრაციას უკეთებთ საკუთარ თავს და საკუთარ პოლიტიკურ გუნდს, რომ არანაირი ნატოში გაწევრიანება არ არის თქვენი პოლიტიკური გეგმა და რეალურად თქვენ არაფერს არ აკეთებთ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა ნატოში გაწევრიანდეს. რაც შეეხება თავი უკაცრავად, რამდენჯერმე საქართველოში რომელმაც არ არის როგორც წარმატებული ნებისმიერ მართულებს დემოკრატიული ინსტიტუტების მაჩორი სამხედრო შენობლობა და რატომღაც აღადგა სამხედრო თანხმობები ამერიკის კალბატონ სალომის აქამდე იყო თქვენ გამოშეჩერებული. როდესაც მოძლიერდება თქვენი პარტნიორი პატრიოტთა ალიანსი,
Albat imasat miuacht. Avtra ucat sakartvelos parlamentshi tsalian khmamagloi saobreben imaze ro sakartvelo ar unda gaqvas. Kven akhsenet gashvebuli shansi Ukrainastan dakavshirobit. Ar ma interesebs, ai chven akhla kho guiqurebs mosakhleoba romelis mat choris khovrops ik im zolshi romelis qvelas chven gvatsukhebs. Gadmotsia vtkvat baneri, gatkhara tkhrilebi, gadmotsia saokupatsio khazi. Ra unda gaaketos konkretulat sakartvelos khelisuflebam am konkretul shemtkhovebshi ra nabijebi unda gashvebul shansebze uko visaubret es tkveni azri ar getakhmebat oponenti magram gaviaret es sakitia akhla dnes ra khteba pirlish sakartvelos khelisuflebam unda gaadzlieros is moshlili usaptkhovebis sistema romelis unda igos gamqopi da gaviarot romelis tken gaiarot ukatsavat gamqopi okupatsiis khazis mimdebare territoriebshi unda gaadzliertes monitoringis shesadzrelobebi romelsas dges es khelisufleba araketebs Unde monitoringul este sunt, dacă am o anevoie, că nas rogurți adamianuri resurse săbi, asevet tehnicuri resurse săbi, imi dora țuân. Țuân idzale bici, arăsăi. Țuân idzale bici, da, sărtașorișa misiș, thana monatele obit, eurocăpșiris misiș, țuân madlubagmert, pres mart o arvart, am sărbătoris mîndebare teritoriul și arsăvut eurocăpșiris adam coralu misia. Amită. Pirul rikshi unda gadzlierdes patrulireba sazgvris mimdebare teritoriebshi ro adgilobriva mosakhleobam tavi igznos datsulat. Iaraghi unda khondes amkhavs. Iaraghebuli unda iqos. Ეს არის ის საკითხები, რომელზეც უნდა შესაბამისი, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბდეს შესაბამისი პოლიტიკა ევროკავშირის მისიასთან ერთად და ევროკავშირის მისიასთან ერთად დაიგეგმოს ის გზა, რომელიც იქნება ერთი მხრივ სტაბილურობის შენარჩუნებისთვის ყველაზე ეფექტიანი და მეორე მხრივ იქნება დაცვის, ასე ვთქვათ, რაღაცა მექანიზმი ადგილობრივი კონფლიქტის ესკალაციას, ქალბატონ სალომე. კონფლიქტის ესკალაცია. რა შეიძლება მართლა შედიოდეს რუსეთის ინტერესში, თუ იქ ხალხს დაუყენებთ? Სამ რუსეთის ინტერესში შედის ის რომ შექმნას ასე ვთქვათ ახალი რეალობა რომელიც იქნება ფეტაკომპლი ანუ ასე ვთქვათ შეგუების ფაზაში გადაიყვანოს ჩვენი საზოგადოება. Სწორედ ამას ემსახურება ის რომ ისინი წევენ ასე ვთქვათ აი ამ საზღვარს, იმიტომ რომ გაგუჩინონ ჩვენ უსუსურობის შეგრძნება რომ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია იმისთვის რომ შევაჩეროთ რუსეთის აგრესია და ამ თვალსაზრისით ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი მოკავშირე ეს არის საერთაშორისო საზოგადოება და საერთაშორისო ასე ვთქვათ, ზეწოლა რუსეთზე. Აი მე მინდა უბრალოდ გავიხსენოთ. Გასული რამდენიმე თვე რო ავიღოთ, გასული 6 თვის მანძილზე. Შედგა პრეზიდენტ რუსეთის პრეზიდენტ პუტინის შეხვედრა არა ერთ ევროპელ მაღალ, ასე ვთქვათ, მაღალი თანამდებობის პირთან, ქალბატონ მოგერინისთან, გერმანიის კანცლერ მერკელთან, შედგა ამერიკის ახლადარჩეული პრეზიდენტის და პუტინის შეხვედრა, რომელი შეხვედრის ფარგლებში გაჟღერდა საქართველოს პრობლემატიკა. Არა თუ საჯაროდ არ გაჟღერებულა საქართველოს პრობლემატიკა, არამედ ამ შეხვედრებზე საერთოდ საქართველო აღარ ახსენდება არავის. Იმ შემთხვევაში თუ საქართველო და უკრაინა იქნება მოქცეული ერთ საერთო კონტექსტში, ყველგან სადაც საუბრობენ უკრაინაზე, ეს არ არის შეუძლებელი, მე არ ვიცი რატომ იგი კიდევ ბევრი კონფლიქტია, ხო? ძალიან ბევრი რამე იყო შეუძლებელი. Მე მახსოვს, როდესაც მე ბრიუსელში წავედი საქართველოს ელჩად ევროკავშირის მისიაში 2003 წელს, ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ საქართველოში იქნებოდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია, იმიტომ რომ სრულიად წარმოუდგენლად ითვლებოდა ეს. ასევე ვერ წარმოიდგინა ვერავინ, რომ ევროკავშირის უკაცრავად, ხო არა, მარტო თქვენი დამსახურება, ჩვენი ევროკავშირთან მიღწეული შეთანხმებების ხელმოწერა არის თქვენი მიღწევა, კი, რა თქმა უნდა. ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ საქართველოს ერთ დღეს უვიზო მიმოსვლა ექნებოდა ევროპასთან, ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გვექნებოდა. ძალიან ბევრი რამე, თუ მიუდგები, ასე ვთქვათ, ამ მიდგომით, რომ ეს მიუღწევადია, როგორც ამას აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება, არის მიუღწევადი. Მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ არა ერთ განცხადებაში დღევანდელი ხელისუფლება და ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ჩვენ რუსეთს ხო მაინც ვერასდროს სამხედრო კონფრონტაციაში ვერ მოვერევით. Რა საჭიროა თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერება ჩვენი ქვეყნისთვის, როდესაც ეს აპრიორი არის, ასე ვთქვათ, წაგებული კონფრონტაცია. Და მე გირჩევთ, რადგანაც საკუთარი ცოდნა და გამოცდილება არ გაქვთ, გაემგზავროთ ბალტიისპირეთის ქვეყნებში, გაემგზავროთ ფინეთში და ისწავლოთ ამ ქვეყნების გამოცდილებიდან. Როგორ ემზადებოდნენ ეს ქვეყნები იმისთვის, რომ საკუთარი ინტერესები დაეცვათ რუსეთის წინააღმდეგ? Როგორ შეიძლება, რომ საქართველოს დაიცვას, როდესაც შენ წინასწარ არ გჯერა საკუთარი შესაძლებლობების, რა თქმა უნდა, რომ არაფერი არ გამოდგება. Კონკრეტულ საკითხზე მინდა, როდესაც ვთქვათ ოპოზიციიდან საუბრობთ, ეს ერთია, მაგრამ იყავით ხელისუფლებაშიც და ეს მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ წუთას. Მე აღნიშნე, რომ ეს 2008 წლის შემდეგაც ხდებოდა სულ 2012-მდე და შემდეგ. როდესაც
ასეთი ყოველი გადმოწევა იყო საოკუპაციო ხაზის, რა კონკრეტულ ნაბიჯებს ატარებდა საქართველოს ხელისუფლება. Რა იყო ის, რასაც უნდა შეეჩერებინა. Ფაქტია, რომ ვერ აჩერებდა, მაინც გრძელდებოდა. Უკაცრავად 2008 წლის მერე საქართველოს ხელისუფლებამ მიაღწია იმას, რომ ჯერ ეს ერთი მოხდა ოკუპირების, ოკუპირებული სტატუსის აღიარება. Ეს იყო ძალიან დიდი დიპლომატიური ძალისხმევის შედეგი, იმიტომ რომ საერთოდ არავის არ უნდა და მაშინ საუბარი, იმიტომ რომ ერთრამეში ვეთანხმები მხოლოდ ასე ვთქვათ ჩემო უკაცრავად, უკაცრავად, ფასი, რომელიც ჩვენ შეურაცხყოფას ნუაყენებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც სიცოცხლე დაკარგეს 2008 წელს, შეურაცხყოფას ნუაყენებთ იმ ადამიანებს, რომლის ცხოვრებაც სამწუხაროდ ძალიან გართულ და ამ კონფლიქტის შედეგად, იმიტომ რომ ეს არის შეურაცხყოფა. Ai kidev Zutat imas sau bros ca baton salom echa, razet conta ce unde ragamuțile vi s-a putut să ce ce uțuale da mogi de buleba ar se putut situația asta. Esaris militarizații formebi romelna sabo jamși unde ce agui trios in politica și romelis irole și are rusete interese. Rusete interese pe care este ubrau ce în scartul sa zgodă baze ragața și și sindromul san ragați din angă. Misi idea pe interese, dar le-am scadit de gata de bule are sa cartul sa hanci pe obrobis mușla, usartul sistemul mușla, deci ce agătua sa cartul și el va fi. Zidane, ჩამოშორება რომელიც ყოველი გაფართოება უნდა დაამთავრონ არის ის რომ ჩვენ რაიმე პროვოკაცია შეგვიქნან ამას ამბობ ეს არის პროვოკაციების მთელი კასკადი არა მარტო გადმოწევა ჩვენ ყველაზე ხილულზე ვსაუბრობთ რომელიც თქვია გადმოწევა თუმცა იქ სამხედრო ძალების განთავსება მოხდა რომელიც ეგრეთ წოდებული მათი სამართლები რაღაცა ბაზა შეუქმნეს პირველ რიგში ხელშეკრულებების გაფორმება მოხდა და ასე თან ანექსიის ცდელობები მიდის ეს არის პროცესი ამ პროცესში ჩვენი პასუხი თუ იქნება ის რასაც ჩვენი ოპონენტები გვთავაზობენ რა თვითონ გააკეთეს და სამწუხაროდ ძალიან სავალალო შედეგები მიიღეს, მაგრამ ოკუპირებული ტერიტორიების 13-ზე მეტი არის ზუსტად მათი პოლიტიკიდან გამომდინარე. მათ ვერ მოახერხეს გონიურული გადაწყვეტილების მიღება, იმის რომ საერთაშორისო თანამეგობრობა ჩაერთოთ მაშინ ესკალაციის პროცესში და თვითონ არ შესულიყვნენ დაპირისპირებაში. აი ეს არის ყველაზე დიდი დანაშაულობა, ყველაზე დიდი გავლენა საქართველოს ეროვნულ ინტერესებზე. ჩვენ რომ არ დაგვავიწყდეს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ის ხალხი რომელიც იქ ცხოვრობს და დაუცვე იცით ხომ გადმოიწია რაღაცა მიქით მოექცა მათი მოსავალი და დამართული ეს არის ჩვენ გადმოწეული არის რაღაცა ძალიან წიმე და დარტყმა თითოეული ჩვენთან განის მაგრამ კიდევ ერთხელ იმისთვის რომ საქართველოს არ მოხდეს კიდევ უფრო დარტყმის ქვეშ იმისთვის რომ მთლიანად საქართველოს დანარჩენი ტერიტორიაში არ მოიშალოს უსაფრთხოების სისტემები რაც ცალსახად არის რუსეთის ინტერესები იმისთვის რომ აქ არ მოხდეს ნატოსთან თანამშრომლობის რაღაც პროექტების განვითარება აქ არ მოხდეს ევროკავშირთან დაახლოება რომელზეც გაბატონ სალმონი საუბრობს თუ თურმე მადგარეშ ეს არ მოხდებოდა თუმცა ძალიან ჩამორჩენ იმ პროცესს რომელსაც მოგდოვეთ მან უკრაინა ან როგორც მინიმუმ რამდენიმე წელი ეს ესმის ჩვენს პროცესს რითი იცავთ ბატონო დიმიტრი ადამიანს რომლის მოსავალი შეიძლება რუსმა ჯარისკაცმა აიღოს საერთაშორისო თანამეგობრობის სრული კონსოლიდაციის იმის რომ საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესში ეს საკითხი იყოს მუდმივი ზრუნვის საგანი იყოს შესაბამისი საგანდებო აქტები მიღებული იყოს შესაბამისი რეზოლუციები მიღებული ჩვენ ვაქცინოთ ჩვენ იმას უნდა ვაღიაროთ მესმის რომ არ შველის და კიდევ ერთხელ სანამ ჩვენი ტერიტორიების ამხელა ნატერიტორიები არის ოკუპირებული ჩვენ მუდმივად გვექნება ესეც საფრთხე მარ
ჩვენი ამოცანა არის, რომ საქართველოს დანარჩენი ტერიტორია ვამყოფოთ სიმშვიდეში, იმისთვის, რომ მომხიბლელი გახდეს, მთელი მსოფლიოსთვის იყოს სამაგალითო და რაც თავარი განიარაღებული ყავდეს რუსეთი, იმიტომ რომ შეიარაღებულ გაფრინდებას რუსეთი ყოველთვის Acas criminaluri xasiatii cu romelii samsucaro, țuieni teritoriile, țuieni controlează teritoriile armate, șase sau șapte dar aguac zemocmente concretul mecanisme. Magram, dar n-ar ține șemt xoabș, șesi co maximalura tu sapto periodi, imistui sro incompletul teritoriile, adamele Samsucaro, ის თუ რატ ხდება ის რაც დღეს ხდება იმიტომ რომ დღეს საქართველოს მართავს ხელისუფლება რომელსაც არ გააჩნია არანაირი პოლიტიკა არც ანექსიის შესაჩერებლად არც ცოცავი ოკუპაციის შესაჩერებლად ეს არის ხელისუფლება რომელიც კვლავ ჯიუტად საკუთარ ქვეყანას ურტყავს ყველგან იმის ნაცვლად რომ დაიცვა საკუთარი ქვეყნის ინტერესები რომელიც კიდე ვერ მიხვდა რამხელა ზიანს აყენებს საკუთარ სახელმწიფოს როდესაც შიდა პოლიტიკური მიზეზების გამო ურტყავს საკუთარი ქვეყნის სუვერენულ ინტერესებს იმიტომ რომ მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო რომ არსებობს რაღაცა თემები უკაცრავად მაგრამ არსებობს რაღაცა თემები რომელშიც ამ ქვეყანაში უნდა იყოს სრული საზოგადოებრივი კონსენსუსი ყველა პოლიტიკურ ძალას შორის და მათ შორის მთავარი თემა ეს არის ის რომ რუსეთი არის აგრესორი სახელმწიფო რომ რუსეთმა ოკუპაცია მოახდინა ჩვენი ტერიტორიების და ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდე იმისთვის რომ მოხდეს ამ ტერიტორიების ინტეგრაცია და აქ პოლიტიკური გამყოფი ხაზები არ უნდა არსებობდეს Salome, raimest cum ați ucșurat, măcar Acari zalem nișnovani. Cartul s-a zgâdat, văzut că trebuie să imi s-a spus sau vrem, dacă ăla colegă bit, ăla șede că bit, tunda sarcele nu șede că bit, s-a cartul martul zala, trebuie să arăt harta cerele, da s-a zgâdat, bam, har succes. Nu uhede atunci, ce ne-am urșit, tu arăt, un har succes din politica stromelic, ce ne-am gagoacin. Ce ne-am sarta și urșit partenerii, țal sahat, ăla, Europa și Ikneva, tu, America și Erta Ustate, țal sahat, har succes, este sam și două politica stromelic, s-a cartul sahat, da, în proces stromelic, am format și rodesa, ce ne-am maximal, ce veți adăti, sam, vă spun că agueri de bine, ăla ne-a ieri, s-a trebuit de ganț ova situația pe teritoriu, conflictul pe teritoriu, ce în moartine, uprecedentul, sunt armate, sunt mixeva, Europa stă în integrație, toată ziua zi, NATO stă în deahlu, toată ziua zi, NATO stă în tamșul, toată ziua zi, asta e, asta e, mi-e scoală pe rizalen, toată ziua cinua, pasuhi romeli, s-a scoat mica, s-a scoat cartul, s-a scoat doamna, cartul, s-a scoat național, mozdrava, s-a scoat ceva, este simis de asturero, ma da, a arunat, timp politic, zgam Europa, romel, ma smiu, ana, is politicul procesi, cihce, de rusetii, gahada, uprecedentul, motamași, gahada, s-a cartul, și mi-e acam de Dimitri Tskhitishvili, Salome Samadashvili, Irakli Kiknavelidze, Ikhnebian am studiashi, droebit.